Rustav Kalakovis aghnishna dasasrus uakhlovdeba Kalakis mtavar moedanze chota khnis tsin sapatio Rustavelobis dajildoebis tseremonia gaimarta. Qonisebashi nagan sakmeta da sashelaghsulobis ministrebi aseve deputatebi daesrnen. Rustav Kalakovis parglebshi gaimarta gala konserti, sportuli shejibrebebi da gamopenebi. Qonisebistvis saqiro tanxa 74000 lari adgelobrevi byudjetidan gamoiqo. Ჩერჩეულ იქნა 7 ადამიანი, რომელსაც თავიანთი ცხოვრებიდან გამომდინარე ქალაქისთვის გარკვეული წვლილი აქვს შენატანი, მათ განვითარებაში, მათ კეთილდღეობაში, კეთილდღეობაში. ანუ ყოველწლიურად ხდება 5-დან 7 ადამიანამდე არჩევა, წელს 7 ადამიანზე გავაკეთეთ აქცენტი. ეს დღე ნამდვილად ბედნიერია ჩემთვის, იმიტომ რომ ალბათ ყველაზე დიდი ჯილდოა ალბათ ადამიანისთვის, როდესაც თავისი მშობლიური ქალაქი აღიარებს საპატიო მოქალაქეს. ულოცავ რუსთაველებს, მთელ ქალაქს ულოცავ. აქ მაცხოვრებელ თითოეულ რუსთაველს. რავალს მინდა დაესწრონ და ეს ქალაქი ჩემთვის განსაკუთრებული ქალაქია, განსაკუთრებულად თბილი და მოსიყვარულე ხალხი ცხოვრობს და მინდა რომ გამარჯვებულები იყვნენ მთელი თავისი ცხოვრება. ძალიან ხალისიანი ორი დღე ქონდა რუსთავს ამ შაბათკვირის განმავლობაში, ვფიქრობ რომ ეს მიეხმარება საერთო კეთილი განწყობის შექმნაში როგორც ჩვენ ქალაქს, ასევე მთელ საქართველოს.